სახელმწიფო აუდიტის სამსახურის კვლევა აჩვენებს, რომ პროფესიული განათლების პროგრამები შრომის ბაზრის მოთხოვნებთან შეუსაბამო არის. შედეგადაც მიღებული სპეციალობით მხოლოდ კურსდამთავრებულთა 35% საქმდება, მათი დიდი ნაწილი სამსახურს მიღმართება. თავად განათლების ექსპერტები კი ბიზნესის არასაკმარის ჩართულობაზე მიანიშნებენ. რა შენიშვნები აქვს აუდიტის სამსახურს პროფესიული განათლების პროგრამებთან მიმართებაში? როგორია თავად სექტორის პოზიცია? რა უნდა შეიცვალოს მსგავს პროგრამებში იმისთვის, რომ ისინი მეტად ეფექტური გახდეს? ელენე ბენიძე და დეტალებს. ელენე, რას ამბობენ სპეციალისტები? Ana Moklava, რომელიც სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩაატარა ქვეყანაში პროფესიული განათლების სისტემას და მასში არსებულ პრობლემებს მოიცავს. Აუდიტის ანგარიშის თანახმად სისტემაში მთავარ გამოწვევად კვლავ რჩება პროფესიული განათლების მქონე პირების დასაქმება. Კერძოდ, პროფესიულ სასწავლებლებში მიღებული სპეციალობით მხოლოდ 35% მუშაობს, ხოლო კურსდამთავრებულთა დიდი ნაწილი დასაქმებული არ არის. Როგორც დამსაქმებელთა ასოციაციაში აღნიშნავენ, მთავარი პრობლემა პროფესიულ სასწავლებლებში ხარისხიან განათლებაზე ხელმისაწვდომობა. Კერძოდ, ისინი ამბობენ, რომ კურსდამთავრებულები ვერ აკმაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს, რასაც დამსაქმებელი კომპანია სთავაზობს და მათ საკუთარი ინვესტიციების ჩადება უწევთ შესაბამისი კადრის მისაღებად. ინვესტიციები, რომელიც იდება ამ ორი მიმართულებით, ძალიან დიდი სხვაობაა, ასე ვთქვათ, დაინტერესებულ ვთქვათ ბიზნესებს ან კერძო ინვესტორებს, ვისაც უნდა ინვესტიცია განახორციელოს ამ განათლების სფეროში. აქ არჩევანი ხო, ან უმაღლესში ჩადებს ინვესტიციას, ან პროფესიულში. როდესაც შენ ვთქვათ დებ პროფესიულში ინვესტიციას და იცი, რომ ამაზე შეიძლება კადრები არ ყავდეს იმდენი ვთქვათ ახალგაზრდები და რეალურად ვერ გამოუშვა იმდენი ასე ვთქვათ პოტენციური დასაქმებული, რომელიც სხვადასხვა ბიზნეს სექტორში დასაქმდება, აქედან გამომდინარე ეს უკვე შემაფერხებელია, რომ მიიღო გადაწყვეტილება ინვესტიციის ჩადების პროფესიულ სექტორში. Როგორც თავად პროფესიული სასწავლებლების წარმომადგენლები აცხადებენ, დღის წესრიგში ორი პრობლემა დგას. პირველი, ეს არის ბიზნესის ჩართულობის ნაკლებობა და მეორე, საზოგადოებაში პროფესიული განათლების კუთხით ცნობიერების ამაღლება. ხაზს უსვამენ იმასაც, რომ პროფესიული განათლების სისტემაში ხარისხის გასაუმჯობესებლად მნიშვნელოვანი ფაქტორია კოლეჯებისა და დამსაქმებლების ერთობლივი კომუნიკაცია. განათლების ექსპერტები მიიჩნევენ, რომ თავად კერძო სექტორსაც არ აქვს ინტერესი, რომ ხელი შეუწყოს პროფესიული განათლების განვითარებას. ასევე საუბრობენ იმასაც, რომ პროფესიული სასწავლებლების დაფინანსება არის მცირე და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ვერ უზრუნველყოფენ იმ მოთხოვნების დაკმაყოფილებას, რომელიც დასაქმების ბაზარზე არსებობს. Საჭირო არის გაცილებით მეტი ინფორმირება. Მე ვფიქრი, რომ ჩვენ უნდა მივაღწიოთ იმას, რომ ბიზნესს მიუცეთ სრული ინფორმაცია პროფესიული განათლების შესახებ, იმ მიღწევების შესახებ, იმ კვალიფიკაციების შესახებ, რომელიც მზადდება კოლეჯებში, და ვფიქრობ, რომ საჭირო არის კოლეჯებს მიუცეთ საშუალება კიდევ უფრო მეტად გაეხსნა და კიდევ უფრო მეტად მივიდნენ ბიზნესთან საურთიერთობოდ და საკომუნიკაციოდ. ჩვენ ორი სერიოზული პრობლემა გვაქვს: ერთია, რომ ინფორმაციის ნაკლებობა საზოგადოებაში ზოგადად, და ინფორმაციის ნაკლებობა ბიზნესში. შეიძლება ხარჯები მაღალი იყოს, მაგრამ როდესაც ქვეყანაში საერთოდ არ არსებობდა პროფესიული განათლება და იწყება ამის განვითარება, ამ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ პირველი ეტაპისთვის ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს და პარალელურ რეჟიმში უნდა იყოს მუშაობა ხარისხის განვითარებაზე, პარალელურ რეჟიმში უნდა იყოს ინფორმაციის გატანაზე და პარალელურ რეჟიმში უნდა იყოს მუშაობა ბიზნესის კიდევ უფრო მეტ ჩართულობაზე პროფესიული განათლების სისტემაში. გამოწვეული ერთი უკვეთ, რომ პროფესიული განათლების შეუსაბამო, მაინცაც შეუსაბამო. ერთი არის ხარისხის შეუსაბამო, მეორე არის ის, რომ დაფინანსება არის ძალიან მცირე, რაც თავისთავად ხელს ვერ უწყობს აი ამ სექტორის განვითარებას. მესამე არის ის, რომ იმიტომ დავიწყან ეს საუბარი, რომ რადგან პატარაა დასაქმების ბაზარი, თვითონ პროფესიული განათლება უნდა იყოს ბევრად უფრო მოქნილი. ო, ჩვენ თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ასზე მეტი კერძო და საჯარო პროფესიული კოლეჯი გვაქვს, ხო? და მათ დაფინანსება მიუხედავად იმისა, რომ მზარდია, მაინც საერთო ჯარო დაბალია ჩვენი განათლების სისტემის წილის მიხედვით, ხო? შესაბამისად, ის ვერ უზრუნველყოფს რეალურად იმ მოთხოვნების დაკმაყოფილებას, რაც არსებობს დასაქმების პროცესში.
Răcea a xabat să xamți pe audit istas cu nașa agnicișnul iaran profesioli colegiabil studente psihabenișet specialo băbzeram lebzet smartphone dam să cumă blabz neaclebat gătniet da. Și să bem însă dăsetim imertule bit cadre bist să cumă bist mațuane belic ide vopre dabalia. Xalos am ministras mier alat să zara efectiani că ți auli xarji ori milion. Otxasot xmutzda tormeti atasler șiatgens. Audit istam să xuri să salo procese bist martuiz da. Da pînăn să băbși arsebul neaclavane bebzet smiotite psaxanish navia isitram. Statos șechere boli student Abis raudenova dritit ghemtsirdeba mizezat ki saxldeba is rom mat sastavleblebis mimart ara sakmarisi sandaoba gaachniat. Mădălba Elena, Elena Benidze, mă gătăsă tura probleme bia profesiul gândrăbis programe și dar atom ar hortel de băisini efectura drăzăți mi-a nișnep să audit. Isam să hori să ascunar omlis tăne, cum at mat cursam tarubultam holdoz dat